ოქროს გლობუსის 72 დაჯილდოების ტრიუმფატორი რიჩარდ ლინკლეიტერის ფილმი ახალგაზრდობა გახდა. ნამუშევარმა ყველაზე მეტი 3 ჯილდო მოიპოვა. საუკეთესო დრამა ფილმის ნომინაციაში გამარჯვების გარდა ლინკლეიტერი წლის რეჟისორად დაასახელეს, ხოლო პატრიცია არკეტი ქალის მეორე ხარისხოვანი როლის საუკეთესოდ შესრულებისთვის გამოარჩიეს. საუკეთესო მიუზიკლის ან კომედიის ნომინაციაში გამარჯვება უეს ანდერსონის ნამუშევარმა მოიპოვა. სასტუმრო გრანდ ბუდაპეშტი ოსკარებზე ახალგაზრდობის ერთ-ერთი მთავარი კონკურენტი იქნება. I like that poster. ორი ოქროს გლობუსი მოიპოვა და კლავაც ოსკარების ფავორიტად რჩება ალეხანდრო გონსალეს ინიარიტუს ფილმი ადამიანი ჩიტი. მაიკლ კიტონმა კომედიან მიუზიკლში მამაკაცის როლის საუკეთესო შესრულებისთვის განკუთვნილი ჯილდო დაიმსახურა. თავად ინიარიტუმ კი წლის სცენარისტის წოდება მიიღო. დრამის კატეგორიაში 2014 წლის საუკეთესო მსახიობები ედი რედმეინი და ჯულიანა მური გახდნენ. მურის გამარჯვება თუ მეტნაკლებად მოსალოდნელი იყო, რედმეინის ჯილდო სიურპრიზი აღმოჩნდა. სტივენ ჰოუკინგის როლის შემსრულებელმა ფავორიტებს სტივ ქერელს, დევიდ ოუელოუსა და ჯეი გილენჰალს აჯობა. მამაკაცის მეორე ხარისხოვანი როლი საუკეთესო შესრულებისთვის ჯილდო ვიფლეშის ვარსკვლავმა ჯეი კეი სიმონსმა დაიმსახურა და დიდი ალბათობით ოსკარსაც სწორედ ის მიიღებს. კომედიან მიუზიკლში ქალის როლის საუკეთესო შესრულებისთვის განკუთვნილ ჯილდოს კი ზედიზედ მეორე წელია ემი ადამსი არავის უთმობს. ოქროს გლობუსის საუკეთესო ანიმაციური ფილმის ნომინაციაში როგორ მოვარჯულო დრაკონის სიქველმა მიიღო, თუმცა ოსკარების მთავარ ფავორიტად მაინც ლეგოს მუთფილმი რჩება. წლის საუკეთესო უცხოენოვანი ფილმის ნომინაციაში უმთავრესმა ფავორიტმა ანდრეი ზვიაგანცევის ნამუშევარმა ლევიათანმა გაიმარჯვა და ოსკარებისაკენ კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგა. 2014 წლის საუკეთესო დრამა სერიალი Showtime-ის FAR გახდა, რომელმაც Game of Thrones-ა და House of Cards აჯობა. საუკეთესო მინისერიალის წოდება Fargo მოიპოვა. კომედიური სერიალისთვის განკუთვნილი ჯილდოს მფლობელი კი Amazon Studios-ის ქმნილება Transparent გახდა. Like you're underwater on Hotashi.